Italiano, Saprangeti, oh. Israeli, wow, genetzuale, America. You want to say America? Oh, yes. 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 Ez volebat kartvel emigrante. Auzi-mă, gaua, că tot exact. Zuri, America, să-ți dai seama. Mecenat,
Oda mi shen gagimarjo chem mama. Oda su magrat qopili qavi, jamtelvat qopili qavi da danacheli meti araperi argina. Jamtelvat viqo da danacheli. Abara. Chveni zmobit da megobrobit vishovit da alalobit vishovit. Qelapes. Jamtelvat viqo. როგორც ნათები დაუძნარ, როგორც მეგობრები. ხო, თბილისში დაყოფილ. მეგობრობას გაუმარჯოს, ძმებო. აი ამ სიყვარულს გაუმარჯოს, იმიტომ რომ არ შეიძლება ცუდი რომ კაცს კონდეს გულში რა რომ გააკეთოს რაღაცა ცუდი, იმიტომ რომ რო გააკეთებს ის სადღაც არ დაიმალება არასოდეს. თავს ამოყოფოდესმე. ის მოგვიყვანა ღმერთმა რომ კარგი ვაკეთოთ ამ ქვეყანაზე. რა თქმა უნდა. სიკეთე ფთესო და სიყვარული ფთესო. ამისთვის მოვედით ამ ქვეყანაზე, ხო? მაგაზე კარგი რავი არსებობს. ვინც ომით მოვა ჩვენთან, იასნია პასუხს გავცემთ, მაგრამ არ გვინდა ეს ომიტო. მოდი რა ვინ სიყვარული კონდეს რა ერთმანეთში რა. გენაცვალე და ჩვენი სიყვარული კიდე ჩვენი მეგობრები არიან მაგად გულისთვის ციხეში ჩაოჯდებოდი ბავშვო ნაი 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 ჰეი ნაი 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 ანა ბაცა ფოლი კალი მესისა კალი კი არა გამერტი ტრილობა წერდა მალამოს ნედავისა და ბარმეთი გამოგვიზება აღსუნა გასილა მაზის და გარბა ჩემსულში გამოსულა და აღარდის ხაგა გადარბა სუნელი ქონდა პარდისა ენიძვე აქცერ ისეთი სუნელი კალი მესისა ეს არის ჩვენი ბავშვობის სიმღერა რომესაც 90-იან წლების ბოლოს და დასასრულში ასრულებდა ამ ეს ნელა ჩვენი ქართული დასასრულს უახლოვდება უნდა დაგევშიდობოთ წარმატებებს გესურვებთ და ნებისმიერ შემთხვევაში არ დაკარგოთ თქვენი ქართველობა არსად სადაც არ უნდა იყოთ მსოფლიოს როგორ ქვეყანაში დაიხარ